ეგრეკე ჭელიძე პედაგოგი გვერდება Skype-ში და შეგვიძლია მასთან გავიაროთ თემა თუ რა როლი ეკისება ბავშვებს პოლიტიკაში. მოგესალმებით. ტონიკე, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი და მინდა პირველივე კითხვა დავსვა დღევანდელ ფაქტთან დაკავშირებით. ალბათ ნახეთ ფოტოს სოციალურ სივრცეში თქვენ რა გამოხმაურება ჰქონდათ, რა რეაქცია ჰქონდათ ამასთან დაკავშირებით, როდესაც პირველ კლასელი ბავშვები ნახეთ ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ატრიბუტით. დიდი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ფოტო ვნახე, თავდაპირველად ვერ შევამჩნიე რა ხდებოდა, იმდენად გაუგებარი რაღაც არის ასახული ამ ფოტოზე. მე ჩემი პირადი მოსაზრებით ალბათ ვერ დავითანხმები ამ ხალხს, ვიტყვი რომ არ ამგონი ამ ბავშვებს სახლიდან მოეტანათ ეს დროშები და ისე ეფრიალებინათ სამივეს საკითხავად. ალბათ არ ვიცი სკოლაში დაუდგეს თუ რა მოხდა, ამას მოიკლებენ და ალბათ თვითონვე გაარკვევენ რა მოხდა. ფაქტი რა თქმა უნდა არ არის მოსაწონი და დასაწყისი. დიახ, რამდენად ხშირად ხდება ბავშვების ჩართვა პოლიტიკაში? ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა არის, როდესაც ჩვენ ვხედავთ პოლიტიკური პარტიების პრეზენტაციებს, წარდგენებს, ძალიან ხშირად ჩანს ბავშვები აქციებზე და ასე. რამდენად პოლიტიზირებულია, შეგვიძლია ესე ვთქვათ, დღეს საქართველოში პატარა ბავშვები? ქენი კითხვიდან გამომდინარე უკვე ჩანს ის რომ პოლიტიზირებული არის, იმიტომ რომ მართალი არის ჩვენ ნებისმიერ სიუჟეტში ჩართვაში, თუნდაც ჩვენ თუ რაიმე აქციაზე ვართ, ხედავთ პატარა ბავშვებს დაწყებული პირველ კლასიდან დამთავრებული, რა ვიცი, არ არის უცნობა ასაკამდე, ახალგაზრდებს რომლებიც დააფრიალებენ დროშებს, რაღაც გაუგებარ მათთვის გაუგებარ ფრაზებს, იდეებს, აზრებს ავრცელებენ და ნამაში დამნაშავეები არიან ის ადამიანები, რა თქმა უნდა, რომლებიც ამ ბავშვებს თავენ ამ საქმიანობაში. მე დარწმუნებული ვარ, ამ პირველ კლასელებმა არც კი იცოდნენ საერთოდ ხელში უგანდის დროშა ეჭირათ თუ ქართული ოცნების პოლიტპარტიის დროშა და მათთვისაც ჩვეულებრივი გაუაზრებელი რაღაც მედება იყო. შეიძლება ამით პირველ კლასელები კონკრეტულ ამ შემთხვევაში დიდად არ დაზარალდნენ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ დამერწმუნეთ, თუ ისინი მესამე მეოთხე კლასში ისევ ამ დროშებით იჯდებიან, იქ უკვე ძალიან დიდ ფსიქოლოგიურ სტრესს მიიღებენ და ეს ადამიანებად ჩამოყალიბდებიან, თვითონაც ისე მოიქცევიან, თუ რომელიმე მათგანი სკოლაში ასწავლა. სანამ თორნიკესთან გავაგზავნებ საუბარს, მე მინდა განათლების მინისტრის ალექსანდრე ჯეჯელავას კომენტარი გავაჟღერო, რომელიც ამბობს, რომ სრული სიმკაცრი დაიშვება ყველა, ვისაც შეგნებული ნაბიჯიან, თუნდაც წესებიდან გადაცდომა დაუმტკიცდება სკოლის მოსწავლეობის ჩართვა ნებისმიერ პოლიტიკურ აქტივობაში დაუშვებელია. ეს არის მისი ოფიციალური განცხადება. თორნიკე, როგორ ფიქრობ, რა შეიძლება მოყვეს აი ამ ფოტოს გავრცელება სოციალურ ქსელში? დარწმუნებით გეტყვით, რომ არაფერი არ მოყვება ამას. ისევე როგორც არაფერი მოყოლია სხვადასხვა ქალაქებში იმ ფაქტებს, ალბათ ყველას გვახსოვს, როდესაც ძალადობის კადრებს აჩვენებდნენ, თუ არ ვცდები, დასავლეთ საქართველოს რამდენიმე ქალაქში იყო ეს, მე მგონი ზუგდიდში, თუ ვცდები მაპატიეთ, ერთ-ერთი მაგალითი რაც მახსოვს, როდესაც კინოთეატრში აჩვენებდნენ წინა ხელისუფლების დროინდელ რაღაც პოლიტიკურად ძიმე კადრებს, ადამიანების წამებას და ასე შემდეგ, სხვადასხვა ტიპის გადაცემებს და ამას ესწრებოდნენ სკოლიდან წასული მოსწავლეები, დაახლოებით რამდენიმე ათეული, ზოგადად რამდენიმე ასეული და იქაც ზუსტად ეს სიტუაცია იყო, სკოლის დირექტორები, მასწავლებლები ყველაფერს ცდილობდნენ თავი აერიდებინათ, ასე ვთქვათ, მორალური თუ სხვა პასუხისგებლობებისგან და ეს ყველაფერი დარჩა ისე, როგორც იყო, ანუ არც არავინ დასჭილა არანაირი გზით, არანაირი კუთხით. ისევ ესე დარჩება, ეს ყველაფერი შეიძლება ნუ რაღაც ელემენტარულ დონეზე მასწავლებლებს უთხრან, რომ აი ეს არ უნდა გავეკეთებინა, იმიტომ რომ ძალიან დიდ რაღაც შარში გავეხვიეთ, თემა საქართველოს გაიგო ეს ამბავი და ყველა ჩვენზე საუბრობს. დანარჩენი არ ამგონია რომ რამე მოხდეს, იმიტომ რომ წლების მანძილზე ამ კუთხით არასდროს არავინ დასჯილა, არასდროს არავის არ მიუღია რაიმე ზომა, რომ ამ კუთხით რეალობა, სიტუაცია და არსებული მდგომარეობა თანდათან მაინც შეიცვალოს. თორნიკე, თქვენ როგორც პედაგოგს ალბათ გექნებათ პასუხი ამ ჩემს შემდეგ კითხვაზე. რამდენად შეუძლია თავად სკოლამ აკონტროლოს ეს პროცესი და თავი დაიცვას, თქვა, სხვადასხვა პოლიტიკური ზეწოლისგან? თავად სკოლას ძალიან კარგად შეუძლია ეს აკონტროლოს, თვითონ განათლების სამინისტროსაც ძალიან კარგად შეუძლია აკონტროლოს. ამ დეცენტრალიზაციის თუ გაუგებარ დღევანდელი რეალობის პირობებში რესურს ცენტრებსაც ძალიან კარგად შეუძლიათ აკონტროლონ. ეს ყველაფერი უბრალოდ დამოკიდებულია
შინაგან გადაწყვეტილებაზე იმ ადამიანების, რომლებიც ქმნიან განათლების პოლიტიკას და რომლებიც ახორციელებენ განათლების პოლიტიკას. დღეს იმ ადამიანების დიდ ნაწილში, ვინც ქმნიან განათლების პოლიტიკას და ვინც ახორციელებენ, მე ამის მზაობას ვერ ვხედავ ვერანაირად და სწორედ ამიტომ ხდება ის ფაქტები, რაც დღეს ხდება, რასაც ჩვენ ყოველდღე ვუყურებთ სოციალური ქსელებით, ტელევიზიით, რადიო თვისნეთ და ასე შემდეგ. ამიტომ ვთვლი, რომ ამ კუთხით არაფერი შეიცვლება, რაც თუ გადავხედავთ წინა მინისტრების დროინდელ განცხადებებს, მათი მოადგილეების დროინდელ განცხადებებს, რესურს ცენტრების ხელმძღვანელების განცხადებებს, მათ პოზიციას ან ასეთ საკითხებთან დაკავშირებით, სახარბიელო მდგომარეობაში ნამდვილად არ ვარ. ანუ თუ პრეცედენტი არ იქნა ქვეყანაში იმისთვის, რომ ვინმე დაიჯება ამ მსგავსი ტიპის ხმედების შემდეგ, ალბათ მანამდე, როგორც თქვენი საუბრიდან გამომდინარე ჩანს, ქვეყანაში კვლავ განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში იქნება მსგავსი შედეგები? ცით დასჯა, კი, ალბათ, ანუ რაღაც ზომები უნდა იყოს ამაზე მიღებული და აი ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონი არეგულირებს თითქოს, კანონში ჩაწერილია, რამდენად რეგულირდება კი ვხედავთ, მაგრამ კანონი არეგულირებს იმას, რომ არ შეიძლება სკოლის ტერიტორიაზე მსგავსი აქტივობები, ანუ რაღაც პოლიტიკის წარმოება, რაღაც პოლიტიკური პარტიების გაპიარება და ასე შემდეგ. მაგრამ ეს ხდება, ხო? რაც შეეხება ის, როგორ შეიძლება სკოლის დირექტორებმა, სკოლებმა ეს აკონტროლონ, რომ და ეს არ მოხდეს. Ну, ელემენტარული, აი უცბად მაგალითი რომ მოვიყანოთ, ხო? ანუ დირექტორს შეუძლია მასწავლებლებს შეხვდეს და ძალიან კაცრი გაფრთხილება მისცეს ამასთან დაკავშირებით, რომ სკოლის მასწავლებლებმა სხვა თანამშრომლებმა, ნებისმიერმა ადამიანმა, ვისაც სკოლასთან რაიმე კავშირი აქვს, აკონტროლოს ყველა მოსწავლე, აკონტროლოს არა ისე, რომ ეს რაღაც დამსჯელობით პოლიციას დაემსგავსოს, რომ აი დღეს შენ მოდი პოლიტიკური პარტიის რაღაც ის არ მოიტანო ნიშანი და ვაიმე და ისე და ესე. რაღაც ღირებულებითობაზე უნდა იყოს ეს ყველაფერი დამყარებული და არა დამსჯელობით ორგანიზაციაზე, სადაც რაღაცით ვერ შეხვალ, ანუ რაც უფრო გაუმახვილებს ყურადღებას ახალგაზრდას ესეთ რაღაცებზე, მით უფრო მეტად ვიღაცას გაუჩნდება სურვილი ამის დაკეთების. ანუ ზოგადად ნორმალურ საზოგადოებაში, ნორმალურ სკოლაში ეს საკითხადაც არ უნდა იდგეს, იმდენად ღირებულებითად კარგ მდგომარეობაში უნდა იყვნენ მასწავლებლები, სკოლის დირექციაც და ის სხვა იქ მომუშავე ადამიანები, ხო? ანუ ამას საუბარიც არ უნდა იყოს. ამით მოგვარდება ეს პრობლემა სხვა არანაირად, ეხლა თუ ჩანთაში რომელ ბავშვს რომელი პროკლამაცია უდევს წინა დღით, რომ წინა საღამოსო სახლში თამაშობდა უბრალოდ სადღაც დაგდებული ბროშურით და შემდეგ სკოლაში წამოყვა, ეს არ არის პრობლემა, ხო? აქ პრობლემა სხვა რაღაცაზეა, ღირებულებებზეა და მენტალურ საკითხებზეა, რაც ჩემი აზრით ზუსტად წარმოშობს მე ამ კონკრეტულ. ჩვენ იმეც ვიტოვებთ, რომ ამ ფაქტით ალბათ დღეს ძალიან აჟიტირება მოხდა ამ ფაქტის და დაინტერესდება შესაბამი სტრუქტურები და როდესაც ეხა საარჩევნო რეჟიმში ცხოვრობს ჩვენი საზოგადოება, შესაბამისად ეს ფაქტები აღარ განმეორდება. დიდი მადლობა ბატონ თორნიკე, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. თორნიკე ჭელიძე, პედაგოგი იყო, აყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი.